დღეს დავესწარი დილის კონფერენციას. შემდეგ გადავედი საოპერაციოში, სადაც გარდა პაციენტებთან კომუნიკაციისა, ვეხმარებოდი ექიმს სხვადასხვა მანიპულაციებში. უკვე მეოთხე კვირაა, რაც აგვიმყოფები და ვგეგმავ თებერვლის ბოლომდე დარჩენას. Ამ ხნის მანძილზე საკმაოდ დიდი გამოცდილება და უნარები შევიძინე. Ძალიან საინტერესოა სხვადასხვა მაღალი ტექნოლოგიების გამოყენებით დიაგნოზის დასვა და მკურნალობის დაგეგმა. Სერვისული ახალგაზრდაა, მოზომებულია. Ძალიან აქტიურად არის ჩართული ჩვენი განყოფილების, ჩვენი კლინიკის ყოველდღიურ ცხოვრებაში. ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ რაღაცა მანუალური ჩვევები მიიღოს. გვეკითხება ყოველ ახალ კონკრეტულ პაციენტზე. Ნებისმიერ მანიპულაციაზე თანახმა რომ ჩაერთოს და მონაწილეობა მიიღოს შეხვევებზე, შემოვლაზე არის ჩვენთან ერთად. Ასე რომ ვფიქრობ, მისგან კარგი ექიმი დაგიებ.